7 მაისიდან ვაკურს ულაკაურის გამომცემლობამ წიგნების 6 კვირეული წიგნის თაობა დაიწყო. ეს არის ახალი პროექტი, რომელიც 6 კვირა გაგრძელდება როგორც სათაურიდან ჩანს და უფრო მეტი დეტალების შესახებ კი გამომცემლობის დირექტორი თინა მამულიშვილი მოგვითხრობს. თინა მამულაშვილი, ეს ასო შემიშალა ხანდახან ხდება ხოლმე. თინა, რაში მდგომარეობს პროექტი? მოკლედ, 6 და 6 კვირეულმა დამაბნია. ისეთ კვირეული გამიგია რაღაც წლიური გამიგია. 6 კვირეული. რამე თარიღზე ვუმატები 49 დღეს ვიწვალე და ვერაფერ თარიღზე ან აგიხსნით ყველაფერს საღამოშედობისა და დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს პროექტი ჩვენი მარკეტინგის გაყოფილების იდეა იყო და 6 კვირა წიგნების თაობა მართლაც ჩვენ გვინდოდა მეტი ახალგაზრდა აგვეხალისებინა და მოგვეწოდებინა მათთვის მეტი ეკითხათ, გაეცნოთ ჩვენი წიგნები, გაეცნოთ თანამედროვე ქართველი ავტორები, შესაბამისად ჩართულიყვნენ ამ პროექტში, რომელიც კონკურსის ხასიათს ატარებს. კონკურსის მიზანი, როგორც გითხარით, ის არის, რომ გაიცნონ ახალგაზრდებმა თანამედროვე მწერლები და ჩვენი წიგნები და მათ შეფთავაზოთ შექმნათ გუნდები. ანუ გუნდური პრინციპით შეიძლება და ერთი კლასიც ყოფილიყო ჯგუფში, მაგრამ დარეგისტრირებულიყვნენ ჩვენ საიტზე და ამის შემდეგ დაიწყო შეჯიბრი. შეჯიბრის არსი ის არის, რომ თითოეულმა გუნდმა უნდა ჩამოაყალიბოს ერთგვარი PR კამპანია, მარკეტინგული კამპანია, რომელიც მოიაზრებს სწორედ თანამედროვე ქართველი მწერლების, ჩვენ როგორც ისიც ძალიან ბევრ თანამედროვე მწერალს გამოვცევთ, მათი წიგნების, თუნდაც თანამედროვე ილუსტრატორების, თარგმნელების და ასე შემდეგ, წიგნების პოპულარიზაცია, კითხვის პოპულარიზაცია, ზოგჯერ საბავშვო წიგნებს ირჩევენ, გუნდებს მიეცით სრული თავისუფლება. მათ თვითონ შეუძლიათ აერჩიონ თავიანთი სტრატეგია, აერჩიონ ხაზი, რა მიმართულებას გააშუქებენ, რომელ მიმართულებას გაუწევენ პოპულარიზაციას. დარეგისტრირდა ძალიან ბევრი, ძალიან გაგვიხარდა, რომ 50-მდე გუნდი მონაწილეობს, რაც საკმაოდ ბევრია, არ ველოდით სიმართლე გითხრათ. ყველა არის სტუდენტი და არიან სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტები, მათ შორის ერთი გუნდი ქუთაისიდანაც კი ყავს. როგორ უნდა შევაფასოთ მათი მუშაობა? არის სპეციალური ჟიური, რომლებიც ჟიურის წევრები თვალს ადევნებენ სტუდენტების აქტივობას და ისინი ვალდებულები არიან თავიანთი აქტივობა გამოაქვეყნონ თავიანთ შექმნილ ბლოგებზე. და შესაბამისად ჟიურის წევრს ახლა ცხადია, როდესაც თქვათ ისინი დაგეგმავენ რაღაც აქტივობას, ყველა ღონისძიებაზე ვერ მივა დაკავებული ადამიანი, შესაბამისად ვიფიქრეთ, რომ ბლოგების საშუალებით გაზომვადია მათი, ასე ვთქვათ, აქტივობების შედეგი და შესაბამისად გამოვლინდება 6 კვირის მერე გამარჯვებული გუნდი. ძალიან საინტერესო ესეთი მიქსია, თუ შეიძლება ითქვას, ახლა რაღაც ესეთი მუდმივ რეჟიმში გადავიდა დისკუსია წიგნი თუ ინტერნეტი და ეს თქვენ რაღაც ესეთი წიგნთან მისვლისაც ინტერნეტია არჩია. ფაქტიურად ესე გამოვიდა, დიახ. ანუ ფაქტიურად ეს არის ახალგაზრდები, რომლებიც ძალიან აქტიურად იყენებენ თანამედროვე ტექნოლოგიებს, არიან ძალიან აქტიურები სოციალურ ქსელებში. ძალიან ბევრმა გთხოვა, ჩვენ უბრალოდ მოამზადეთ მათთვის სპეციალური ტრენინგი. ვისაც არ ქონდა ეს გამოცდილება, სპეციალურად ჩაუტარეთ ტრენინგი, როგორ უნდა შექმნან ბლოგი და არეგისტრირონ ბლოგი და როგორ წარმართონ და ასე. დიახ, ფაქტიურად ამ დახმარება გაუწიოთ, მაგრამ სასიამოვნოდ გაუცებულები დავრჩით, რომ უმრავლესობა საკმაოდ კარგად ფლობდა ამ ტექნიკას და კარგად იყო გათვითცნობიერებული. რაც მთავარია, ჩვენ გავაკეთეთ ასევე ერთგვარი პრეზენტაცია, სადაც დავპატიჟეთ თანამედროვე ქართველი მწერლები და გავაცანით ისინი ამ ახალგაზრდებს. დათო ტურაშვილი აღფრთოვანებული დარჩა ამ იდეით და ძალიან მოეწონა მაგალითად დათოსაც და სხვა მწერლებსაც. ბესო ხვედელიძე, დათო ტურაშვილი, ზურალეჟავა, ყველანი იყვნენ იქ ადგილზე და გაეცნენ ზუსტად ამ ახალგაზრდებს, რომლებიც ასევე ძალიან კმაყოფილები დარჩნენ იმით, რომ მიეცათ საშუალება გაცნობოდნენ წერლებს და შეთანხმებოდნენ შემდეგ უკვე ან შეხვედრაზე, ან ალბათ ზოგიერთი აირჩევს ეს სტრატეგიას, რომ გამართოს რომელიღაცა თანამედროვე მწერლის წიგნების პრეზენტაცია თავიანთ უმაღლეს სასწავლებელში. ეს ყველაფერი. თინა, ერთი უფრო თეორიული კითხვა მაქვს. კითხველი საზოგადოება ვართ ქართველები საბოლოო ჟამში, თუ არა იცით, აი თქვენ პროფესიონალი ხართ, ხო, ამდენ წიგს გამოსცემთ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამომცემლობაა თქვენ, თუ ყველაზე დიდი არა საქართველოში? ერთ-ერთი დიდი, ხო, შესაბამისად, თქვათ,
წმინდა ბუღალტერი ამას კი შეიძლება გაჩვენოთ, რამდენად კითხველები ვართ ქართველები. ამაზე რაღაც მუდმივად მიდის საუბარი. აი, სუმესმის, აი ჩვენ დროს, თქვა უფროსი თაობა ამბობს, აი ჩვენ დროს, აი წიგნების თაობა. მოდით შევხედოთ რას. რამდენად ესეთი ყველა შედარებითია, ხო? რა თქმა უნდა, არის ქვეყნები, რომელთა შედარებითაც ვართ ძალიან კითხველები, მაგრამ არის ქვეყნები, რომელთა შედარებით ვართ უწიგნურები, მოდი ესე ვთქვა. ანუ თუ შევადარეთ ერთი მაგალითი ქვეყნებიდან, რომელთა შედარებითაც ციგნიერები ვართ და ერთი რომ შედარებითაც უწიგნური ვართ. აი, მოდი ესე ვთქვა. თქვა შუაზიის ქვეყნები რა ვიყო, თუნდაც ან მე მაგალითად ვიყავი რამდენიმე წელი წინ ტაჯიკეთში და იმან გამოვიცა რომ სახშისაც ვცხოვრობდი. ერთი ციგნი არისო, წამლად არისო, ციგნების თარო არისო სახში. რაც საქართველოში პრაქტიკულად წარმოუდგენელია. არ არსებობს ოჯახი, სადაც ნუ მიყრუებულ სოფელშიც კი არაჩვეულებრივი ბიბლიოთეკა მინახავს. ყოფილიყო თქვა. მაგრამ ეს უფრო გამონაკლისია დღეს სამწუხაროდ ვიდრე. ვერ ვიტყოდი ხა, ნამდვილად არ მქონია ეგეთი შემთხვევა, რომ შევსულიყავი სახში და რაღაცა მაკლია საქართველოში, ხო? ხა, სხვა სხვა რაიონში, მართლა მიყრუებულ ციგნი მაინც. ხა, რამდენად კითხულობს იმის მფლობელი, არ ვიცი, მაგრამ რეალურად სტატუსის მაჩვენებელი უფრო იყო, თქვა, ბიბლიოთეკა რაღაც ეტაპზე. შეიძლება, მაგრამ მეორეც არის, თუ ციგნი არ გაქვს, საერთოდ ვერ წაიკითხავ, ხო? და თუ გაქვს, ვიღაც შეიძლება შვილს გაუჩნდეს სურვილი და ასე შემდეგ. ძალოვნებურად მაინც შეიძლება გადაშალო. კი, აი მე მაგან მაშინ მართლა დისკომფორტები გქონდა, რომ სახში ერთი ციგნი ვერ უნახე და ციგნის თარო არ არსებობდა, თუნდაც ყვავილი როიდოს იმ თაროზე, ესეთიც კი არისო. არის ქვეყნები, რომელთა შედარებით ძალიან ცუდი მდგომარეობა. ოღონდ მაგალითად ჩრდილოეთი ევროპა, სკანდინავია, სადაც ნუ აი წარმოუდგენლად ბევრს კითხულობენ, ისლანდია, პატარა ქვეყანაა. სხვათა შორის შაშანი იყოს სტუმარი ქვეყანა ფრანკფურტის ციგნის ფესტივალზე ბაზრობაზე და არაჩვეულებრივი პრეზენტაცია ქონდა. ძალიან კარგი ლიტერატურა აქვს, მე მაგ ვთქვა, სიგნუსონი, მე მახსოვს ძალიან კარგი წერილი. ლიტერატურა ძალიან კარგია, მაგრამ თორე ყოველ კითხულობს და ყველაზე საოცარი ის იყო, რომ ნუ იქ ციუა და სახლიდან არ გამოდიოდა. ბევრი დრო აქვს. შეიძლება. თუმცა ყველაზე საოცარი ის იყო, რომ სულ 7 გამომცემლობა არსებობს პატარა ქვეყანაში და ისეთი სახით წარმოაჩინეს თავიანთი ქვეყანა, თავიანთი ლიტერატურა, რომ ყველა იყო გაოცებული. მთელი ფრანკფურტი ამაზე ლაპარაკობდა. ასე რომ, რა თქმა უნდა, ყველაფერი შედარებითი არის ქვეყნები, რომელთა შედარებითაც ნამდვილად უკეთესი მდგომარეობა აქვს. რაც მთავარია, ყველაზე კარგი ის არის, რომ წელიდან წლამდე ეს იზრდება. ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ იზრდება კითხულების რიცხვი, ვხედავთ, რომ კითხველი გაახალგაზდავდა, ანუ თუნდაც იგივე ამ ახალგაზდების ჩართულობა 50 გუნდში წარმოადგენთ მინიმუმ 2-3 კაცია. შესაბამისად, ახალგაზდები უფრო მეტად ინტერესდებიან. და ეს ძალიან დიდ იმედს გვაძლევს და ჩვენ დიდი ხნია ისე რამოწუხებს, როდესაც წიგნებზე მივახოვმე საქმე. ყველაზე მეტად რას მომაწუხებს, ეს არის, ვთქვათ, ის რომ საქართველოს, ну, გამომდინარე იქიდან, რომ პატარა ქვეყანაა, თავისთავად ცხადია და საერთოდ რესურსები ზოგადად შეზღუდული რამეა, მაგრამ რაც უფრო პატარა ქვეყანაა, მით უფრო ნაკლებია ხო რესურსები თავისთავად ცხადია. აი, სოფლიო ლიტერატურის ძეგლების დიდი რაოდენობა არ არის ჩვენთან ჯერჯერობით ნათარგმნი. ან არის ნათარგმნი, მაგრამ ნუ ეს რბილად ვიტყვი, რომ არ აკმაყოფილებს მათი ხარისხი რაღაც ელემენტარულ მოთხოვნებს. აი ისეთი თქვათ დონ კიხოტს ვიტყვი მაგალითად რა. მე მაგალითად ძალიან ბევრი წელი ნუ ბავშვობაში შესაძლოა ვიწვალე. ყოველ ზაფხულს ვცდილობდი რომ წამიკითხა და ვერაფრით ვერ გავცდი, ნუ პირობითად 29 გვერდს. და ხო, მე აღმოჩნდა რომ არა, უბრალოდ ქართულად კითხულობდი. მე აღმოჩნდა რომ იმავე თაროზე დევს იგივე წიგნი რუსულად. და რუსულად ერთ ღამეში წავიკითხე, ნუ წარმოუდგენელია ხო რა დონ კიხოტი, მაგრამ ვერ მოვწყდი, უცებ მივხვდი რომ ეს არის ის წიგნი რომელიც მე მიყვარს. აი როგორ რა თუ გვექნება საშუალება, როდესმე რომ აი ეს ჩამურჩენა ავანაზღაუროთ, ისე ვთქვათ, იყო ხომ ცდელობა მსოფლიო ლიტერატურის ძეგლები მთელი გამოცემა იყო. რაღაცა მიდიოდა, მე რე შეწყდა. ეხლა თვითონ ისევ აღდგა, ხო? ყველას აქვს ალბათ სახში ეს ტომება, ხო? ეს თეთრი სუპერყდებით. სხვათაშორის დონ კიხოტზე იგივე უცნაურია, მეც დაახლოებით ალბათ ერთ ახსახში დავიკითხეთ, 10-11 წელს ვიყავი, ქართულად წავიკითხე სხვათაშორის და მე ნამდვილად ვერ მომწყდი. ალბათ ეს უფრო შეჩვევის და გემონების ამბავია, მაგრამ მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი წიგნი არ არის თარგმნილი. სოფლიო ლიტერატურის შედევრები იქნება თუ თანამედროვე წიგნები, რომლებმაც დღეს სოფლიოში ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. ხო, ვერ ახ თანამედროვესაც ხო ვეღარ ვეწევით, გვიჭირს. ძალიან რთულია. ძალიან ბევრი წიგნი გამოდის. ძალიან რთულია. ძალიან ბევრი წიგნი გამოდის. უმრავლესობა რაც გამოდის, ხა ვერ ვიტყვი რა არის შედევრი და ბესტსელერი, მაგრამ ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანია. ლიტერატურული პროცესის გასაგებად. ცხადია, ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება რა ყველაფერი ვთარგმნოთ. ბუნებრივია ამას, ვერც ამხელა პატრა ქვეყანას ძალიან გაუჭირდება.
გაჭირდება. ეს მით უმეტეს როცა არის პრობლემა თარგმნელების და კარგი თარგმნელები ძალიან ბევრი არ ყავს, სამწუხაროდ ძალიან ცოტა ყავს. თუმცა მე ვიტყოდი ერთ რამეს, რომ ჩვენმა გამომცემლობამ დაიწყო ახლა სერია, რომელსაც ქვია მსოფლიო ლიტერატურა და იწყებს უძველესი დროიდან და 300 ტომისგან შედგება. ძალიან დიდი სერიის გამოცემას ვაპირებთ. იქნება ხელმოწერის სისტემით თუ იცით რა ამაზე ჯერ მსჯელობთ? ალბათ ხელმოწერის სისტემა არ იქნება, იმიტომ რომ ამ სისტემამ პრინციპში დიდად არ გაამართლა თანამედროვე დროში. როდესაც პრინციპში ძალიან რთული ადმინისტრირება ჭირდება ამას და თანაც ახლა მკითხველიც დიდხანს ვერ დაელოდება შემდეგ წელს. ამიტომ ჩვენ ცადეთ ადრე ეს გაგუკეთებინა, მაგრამ მივხვდით რომ დიდად არ ამართებს. თუმცა რა თქმა უნდა, რომ სახელმწერო არსებობს, გარანტირებულია ტირაჟი და ასე შემდეგ. მაგრამ არ ვიცი ჯერჯერობით ამაზე გადაწყვეტილება არ მიგვიღია, მაგრამ შეიძლება რომელიმე ჟურნალთან ან გაზეთთან ვითანამშრომლოთ, არ ვიცი ესეც ყველას რაღაც მენდაკლება დაპრობირებული და თამამი. კი, ჩამოყალიბების პროცესში ვართ, ასე ვთქვა, თუმცა ლიტერატურის სია უკვე შედგენილია და მუშაობის პროცესი უკვე დაწყებულია თვითონ რედაქციაში. და სხვათა შორის, ვიცი, სადაც ვახსენე ამ სერიის შესახებ, ყველას ძალიან გაუხარდა და დიდი ინტერესით ელოდებოდა. ჩვენი კლიენტი ჩემი სახით გყავთ. დიდი მადლობა. სიამოვნებით შევიძენ 300-ს. ძალიან დიდი მადლობა. კაცად ვისარგებლებ შემთხვევით და დავაანონსებ ერთ ძალიან მნიშვნელოვან მოვალენას, რომელიც წიგნის სფეროში და ლიტერატურის სფეროში საქართველოში არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს გახლავთ თბილისის წიგნის ფესტივალი, რომელიც წელს ჩატარდება ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში 24 და 27 მაისის ჩართვლით, ასე რომ ყველა მკითხველს ველოდებით. დიდი მადლობა. იმით რომ შევხვდებით, ესე იგი მაისის ბოლოს ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში. დინა მამულაშვილი, ჩვენი სტუმარი დღეს, დიდი მადლობა. დიდი მადლობა.